თუ თქვენი კამელია ჭკნება, ყვავილობას წყვეტს, ან რაც ყველაზე გამაღიზიანებელია კვირტებს ღრის, დიდი ალბათობით რაღაცას არასწორად აკეთებთ. დიახ, დღეს სწორედ იმ საბედისწერო ხუთ შეცდომას ჩამოვთვლი, რომელიც თქვენს კამელიას ნელ-ნელა კლავს და რაც მთავარია გასწავლით, როგორ გადაარჩინოთ ის. სხვათა შორის მესამე შეცდომა ნამდვილი ჩუმიმკვლელია და დარწმუნებული ვარ, ბევრი თქვენთაგანი ამას ვერც კი აცნობიერებს, ასე რომ ბოლომდე მიყურეთ. მოდით პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ალბათ ფიქრობთ, რომ ეს მცენარე საშინლად პრეტენზიული არა? სინამდვილეში პრობლემა მცენარეში საერთოდ არ არის. პრობლემა თქვენი მოვლის რუტინაშია. სწორი მოვლის პირობების შექმნით გარანტირებულად მიიღებთ ისეთ ულამაზეს სტაბილურ ყვავილობას, რომ გაუცებული დარჩებით. დავიწყოთ პირველი და ყველაზე გავრცელებული პრობლემით. შეცდომა ნომერი 1. არასწორი წყალი. თუ თქვენს კამელიას პირდაპირ ონკანიდან რწყავთ, საშინელებას აკეთებთ. ონკანის ხისტი წყალი დროთა განმავლობაში ნიადაგს ტუტედ აქცევს. ეს კი მცენარესთვის პირდაპირ კატასტროფაა. ფესვები იბლოკება და საერთოდ ვეღარ ითვისებს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან საკვებ ნივთიერებებს. ასე რომ გადამწყვეტი მომენტი ისაა, რასაც თქვენ პირდაპირ ხედავთ ხოლმე. ყვითელი ფოთლები, აშკარად დასუსტებული მცენარე და სრულად გაჩერებული ყვავილობა. გამოსავალი მარტივია, მას ოდნავ მჟავე ნიადაგი სჭირდება. ამას კი მხოლოდ და მხოლოდ სწორი წყლით მიაღწევთ. ხო და რა წყალი უნდა გამოვიყენოთ? სასწრაფოდ ჩამოგითვლით. გაფილტრული წყალი, ადუღებული და შემდეგ გაგრილებული წყალი, ან რაც აბსოლუტურად საუკეთესო ვარიანტია წვიმის წყალი. მართლა გეუბნებით, დაიწყეთ წვიმის წყლის შეგროვება და გარწმუნებთ, თქვენი კამელია მომენტალურად იგრძნობს შვებას. გადავიდეთ შემდეგზე, შეცდომა ნომერი 2. არასწორი განათება. ეს კონკრეტული მცენარე ითხოვს ძალიან მკაცრ ბალანსს. მას უბრალოდ სძულს პირდაპირი მწველი მზე, მაგრამ მეორეს მხრივ ვერც სიბნელეს და ჩრდილს იტანს. უკიდურესობებს ნამდვილად არ გაპატიებთ. წარმოიდგინეთ ეს ორი უკიდურესობა. თუ მცენარე ზედმეტი პირდაპირ მზე ხვდება, ფოთლები ეწვება და უხეშდება, თითქოს იბრაწება. და თუ ძალიან ცოტა სინათლე აქვს, მაშინ ნულოვანი ყვავილობა გარანტირებული გაქვთ, რადგან ენერგია უბრალოდ არ ყოფნის. ორივე შემთხვევაში მცენარე სერიოზულად იტანჯება. მას სჭირდება ნათელი, მაგრამ აუცილებლად გაფანტული სინათლე. აი ყველაზე მარტივი გამოსავალი. უბრალოდ მოათავსეთ თქვენი კამელია აღმოსავლეთის ან ჩრდილოეთის ფანჯარასთან. ეს არის აი იდეალური ოქროს შუალედი სახლის პირობებში. ახლა კი მივედით მესამე და მართლა კრიტიკულ საკითხთან. შეცდომა ნომერი 3. ტემპერატურა. როგორც დასაწყისში გითხარით, ზამთრის არასწორი ტემპერატურა კამელიას კვირტების ნამდვილი ჩუმი მკვლელია. დიახ, ყველაზე ჩუმი და დაუნდობელი შეცდომა მებაღეობაში. ხალხის უმეტესობა ამას ვერც კი იაზრებს. თუ კამელიას ზამთარში, ანუ მისი მოსვენების პერიოდში, თბილ ოთახში შემოიტანთ და გააჩერებთ, თქვენ ფაქტობრივად საკუთარი ხელით ანადგურებთ მის შანსს, რომ გაზაფხულზე იყვავილოს. ალბათ ბევრჯერ ყოფილხართ იმ საშინელ სიტუაციაში, როცა ხედავთ, რომ კვირტები თითქოს ფორმირდება, გიხარიათ, მაგრამ მერე არასოდეს იხსნება და პირდაპირ იატაკზე ცვივა. რატომ? იმიტომ, რომ მცენარე სავარაუდოდ გამათბობელთან ახლოს გიდგათ. სასწრაფოდ მოარიდეთ ის სითბოს ხელოვნურ წყაროებს. უბრალოდ გადადგით და გადაარჩინეთ. ზუსტი ციფრები გინდათ? კაცრად დაიმახსოვრეთ 8-დან 15 გრადუსი ცელსიუსით. ეს არ არის უბრალოდ რჩევა, ეს სავალდებულო გრილი ზამთრის გარემოა კამელიას ფიზიკური გადარჩენისა და შემდგომი ჯანსაღი ყვავილობისათვის. სხვანაირად უბრალოდ არ გამოვა. ვაგრძელებთ. შეცდომა ნომერი 4. გადარგვის არასწორი დრო. მოდით ახლა გულწრფელები ვიყოთ. ძალიან ბევრი თქვენგანი მცენარეს ახალ ქოთანში მაშინ რგავს, როდესაც უბრალოდ თავისუფალი დრო აქვს, ან უცებ ხასიათზე მოვა და არა მაშინ, როდესაც ეს თავად მცენარეს სჭირდება. ხომ ასია? და ეს ზუსტად აჩვენებს იმას, თუ რატომ არის მოთმინება ასე მნიშვნელოვანი. არასწორ დროს გადარგვა მცენარესთვის ისეთი ძლიერი შოკია, რომ კვირტებს მომენტალურად კარგავს. კაცრი და ურყევი წესი კი ასეთია. გადარგეთ მცენარე მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ყვავილობის პროცესი სრულად დასრულდება. როცა გადარგვის დრო საბოლოოდ მოვა, აი რა უნდა გააკეთოთ. პირველი, დარწმუნდით, რომ ყვავილობა მართლა დასრულდა. მეორე, აუცილებლად გამოიყენეთ სპეციალური მჟავე ნიადაგი და აი ჩემი საყვარელი პატარა ხრიკი. შეგიძლიათ შეიძინოთ უბრალოდ მიწა, რომელიც სპეციალურად აზალიებისთვის არის განკუთვნილი. ის იდეალურად მუშაობს კამელიებზეც. და ბოლოს მივადექით მეხუთე პუნქტს, შეცდომა ნომერი 5. მორწყვა თვალით. ანუ როცა უბრალოდ მიახლოებით ვრწყავთ, წყლის რაოდენობის ყოველჯერზე გამოცნობა უბრალოდ უპასუხისმგებლო ჩვევაა და მცენარეს ნელ-ნელა თანმიმდევრულად კლავს. აი რატომ? თვალით გამოცნობას ყოველთვის ორი ფატალური შედეგი მოაქვს. თუ შეგეშლებათ და ძალიან ბევრ წყალს დაუსხავთ, მიიღებთ ფესვების შეუქცევად ლპობას. თუ პირიქით ძალიან ცოტას დაუსხამთ, მიიღებთ გამომშრალ
მშრალ ჩამოყრილ კვირტებს. ეს ჩვევა ფაქტობრივად გარანტიას გაძლევთ, რომ ადრე თუ გვიან ამ ორ უკიდურესობაში აუცილებლად აღმოჩნდებით. მას რა არის გამოსავალი? მთავარი საიდუმლო სტაბილურობაშია. ნიადაგი ოდნავ ნოტიო უნდა შეინარჩუნოთ, მაგრამ არა სველი ან ტალახიანი. დანერგეთ რეგულარული და მკაცრი კონტროლირებული მორწყვის გრაფიკი. უბრალოდ დაიმახსოვრეთ ერთი რამ, ფესვები არასოდეს არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იდგეს წყლის გუბეში. მოდით ახლა შევაჯამოთ. ხალხში არის ასეთი დიდი მითი, თითქოს კამელია რაღაც შეუძლებელი, პრეტენზიული და კაპრიზული მცენარეა. რეალობა კი ისაა, რომ ამ 5 მარტივი შეცდომის გამოსწორებით თქვენი კამელია მომთხოვნი დივადან სტაბილურ საიმედო და უბრალოდ ულამაზეს მცენარედ გადაიქცევა, რომელიც ყოველწლიურად გაგახარებთ. ახლა კი ყველაზე მთავარი. მინდა თქვენგან მოვისმინო, რა კონკრეტული პრობლემა გაქვთ თქვენს კამელიასთან ახლა. რა სამჩნევთ ფოთლებზე ან კვირტებზე? დაწერეთ კომენტარებში დეტალურად და მე პირადად შევეცდები ზუსტად თქვენს კონკრეტულ შემთხვევაზე დაგეხმაროთ. ასევე აუცილებლად გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი შემდეგი ფაქტებზე დაფუძნებული განხილვები. ერთად ვაქციოთ რთული მებაღეობა მარტივად. მომავალ შეხვედრამდე.